საქართველოდან რეგულარული შრომითი მიგრაცია უკვე 10 წლეულებია შეუქცევად პროცესად იქცა და ძირითად შემთხვევაში იცვლება წასვლის გზები, თუმცა მიზეზები უცვლელი რჩება. ეს არის უმუშევრობა, დაბალი ხელფასები, ოჯახების კეთილდღეობის უზრუნველყოფის საჭიროება და სხვა სოციალურ-ეკონომიკური გამოწვევები. Миграциის არარეგულარული ხასიათის გამო ძალიან რთულია ზუსტ მაჩვენებლებზე ვისაუბროთ, თუმცა ოფიციალური მონაცემებით აჩვენებს ამ საკითხის მასშტაბურობას. 2023 წლის მონაცემების მიხედვით, საქართველოს სტატისტიკის ეროვნული სამსახურის მიხედვით 255.000-ზე მეტი ადამიანი არის საქართველოდან წასული, საიდანაც 163.000-ზე მეტი არის საქართველოს მოქალაქე და თუ შევხედავთ ჩვენ ბოლო 10 წელს, ეს რიცხვი მხოლოდ საქართველოს მოქალაქეების შედარებით 59%-ით არის გასრდილი. Emigracijas maštabur khasiat sazogadobrivi gamokitkhobit achvenebs 2023 წლის მონაცემებით sazogadobrivi azrisklobi achvenebs rom 10-დან 1 ადამიანი საზღვარგარეთ წასვლაზე ფიქრობს. მნიშვნელოვანი აღნიშნოთ რა გავლენები აქვს მიგრაციას ქვეყანაზე. დაახლოებით 8% არის მთლიანი შიდა პროდუქტის გზავნილები 2023 წლის მონაცემებით და ეს 2 მილიარდ ამერიკულ დოლარზე მეტი არის. სამწუხაროდ რაოდენობრივი და თვისობრივი კვლევები აჩვენებს, რომ ოჯახებისთვის ეს გზავნილები ძირითადად ყოველდღიურ საჭიროებებზე გამოიყენება, როგორც არის საკვები, განათლება, ტანსაცმელი მედიკამენტები და ასე შემდეგ და დაახლოებით 7% არის გზავნილების, რასაც იყენებენ დანაზოგისთვის, თქვა შემდგომში ბიზნესის დასაწყებად, მოძრავი თუ უძრავი ქონების შესაძენად და ასევე მნიშვნელოვანია ხაზგასმა, რომ ხშირ შემთხვევაში შესაძლებელი არის, რომ ფულადი გზავნილები საქართველოში მყოფი მიგრანტებისთვის, მიგრანტების საქართველოში მყოფი ოჯახის წევრებისთვის უარყოფითად მოქმედებდეს მათ მოტივაციაზე, რომ საქართველოში იმუშაონ. შესაბამისად, მიგრაცია ხშირ შემთხვევაში გახანგრძლივებული არის ემიგრანტისთვის და ოჯახის საჭიროებებიდან გამომდინარე, მიუხედავად იმისა, რომ მათი ჩანაფიქრი შეიძლება იყოს 3-4 წელი, ხშირ შემთხვევაში სამწუხაროდ 10 წლებიც გრძელდება. შაბადობას და სიკვდილიანობასთან ერთად მიგრაციას მნიშვნელოვანი გავლენა აქვს ქვეყნის დემოგრაფიაზე. 2002 წლის საყოველთაო აღწერის შემდეგ 2023 წელს მოსახლეობა 15%-ით არის შემცირებული და აქ ყველაზე მეტად ხაზგასმული არის, რომ სამუშაო ასაკში ადამიანების მიგრაცია წლიდან წლამდე იზრდება. 2023 წელს წინა წელთან შედარებით 29%-ით არის გაზრდილი 15 პლუსი ასაკის ადამიანების მიგრაცია. და ყველაზე საგანგაშო ალბათ არის ის, რომ 15-დან 45 წლამდე ასაკობრივ შუალედში არის ყველაზე მზარდი მიგრაციის ტენდენცია და ეს არის ასაკი, როდესაც ადამიანს აქვს შესაძლებლობა და პოტენციალი, რომ სრულად გამოიყენოს თავისი უნარჩვევები შრომის ბაზარზე, როგორც საკუთარი თავის, ასევე ქვეყნის ეკონომიკური და სოციალური განვითარებისთვის და ხშირ შემთხვევაში დროებით თუ სამუდამოდ ქვეყანა და სამუშაო ბაზარი ამ ადამიანებს მიგრაციის გამო კარგავს. გამომდინარე იქედან, რომ საქართველოდან ძირითადად არალეგალური მიგრაცია ხდება. ხშირ შემთხვევაში ქართველ მიგრანტებს უწევთ დაბლკვალიფიციურ სამუშაო ადგილებზე მუშაობა, რაც დროთა განმავლობაში მათ უკარგავს შესაძლებლობას, რომ შრომის ბაზრის თანამედროვე გამოწვევების შესაბამისად განევითარონ უნარჩვევები და ეს ხანგრძლივ პერიოდში, ეგრეთ დამკვიდრებული ტერმინით რომ ვთქვათ, იწვევს ტვინების გადინებას, ტვინების გაფლანგვას. ასევე საინტერესოა ამ საკითხის გენდერული ასპექტებიც. 2022 წლის მონაცემების მიხედვით საქართველოში 55 წლის ზემოთ ქალებისთვის ძალიან რთულია სამუშაო ბაზარზე შესვლა და თუ ვნახავთ ემიგრაციის მაჩვენებელს პირიქით, 55 წლის შემდგომ ქალების ემიგრაცია საქართველოდან მატულობს, რაც გვაძლევს იმის თქმის შესაძლებლობას და ვარაუდის გამოხატვის შესაძლებლობას, რომ ეს გარდა აუნაზღაურებელი ზრუნვის შრომისა, ემიგრაციაც მნიშვნელოვანი კომპონენტია აქ, რომ მაშინ, როდესაც ქალებს უჭირთ ქართულ შრომის ბაზარზე თავის დამკვიდრება და შემოსავლის წყაროს პოვნა, ისინი ამ გზას ემიგრაციაში ეწებენ.
միգրացիս պեմինիզեցիս զրդաստան էրդատ գայիզարդա իս սոցիոլուրի գավլին եմ դարիսկ է բիրած թանախլավուս կալեպց է միգրացիաս, կոնգրատուլադ ես արիս զրունույս դեպիցիտի, իս ուարգոպտի գավլին էր ծակարտվոլոշի դարչենիլ բավշոպս գամոխատուլադ արեգուլարուլի դա արալեգալուրի միգրացիս դրոս։ Չէ ճամեպիստույս չէ գուծլի ավտքվատրոմ ադամիան ուրի ռեսուրսի դա ադամիան ուրի կապիտալի արիս իսրաց ամուծրավեպս կվեղանյաս դա կվեղնիս էկոնոմիկաս, դա մաշին ռոտեսաց ուամբոպտրոմ արիս պրոբլեմ մամուծրավել ձալաս դրու է բիտ թու սամուտամոտ, դա կարգավս էս էրդկարի ձիմեց նեխիցիքնեպա սոցիալուրի դացույ սիստեմիս թույսաց ռատգանած կվեղանաշ կայիզրդեպա ու մուշավրաբիս դա ասև է սապենսիո ասակշիմ խոպեպիս ծիլի,